ყველაზე კარგი თერაპია ალბათ ქვიშა, მაგრამ ძირითადად ქვიშას წინა საუკუნეში და ალბათ ამ საუკუნის დასაწყისში მეგონა რომ მხოლოდ მოტორიკისთვის გამოიყენებოდნენ რომ მოტორიკა განვითარებოდა ბავშვს. ახლა ეს ფსიქოლოგების ერთ-ერთი ტექნიკაა, მაგრამ ჯობია ამაზე ჩვენი კოლეგა თიკა წერეთელი, რომელიც აგულდება, მას გადავცე სიტყვა. თიკა, მოგესალმები. მოგესალმები, ნანიკო. ნამდვილად ქვიშა თერაპიას ძალიან აქტიურად იყენებენ ფსიქოლოგები სხვადასხვა კონკრეტული დარღვევებისგან თავის დასაღწევად, დარღვევებზე მუშაობენ. ამ თემაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენი ფსიქოლოგი მაგდა ფერაძე შემოგვერთდება და უფრო დეტალურად აგვიხსნის თუ რა შემთხვევაში შეიძლება გამოიყენოთ ქვიშა თერაპია და დღევანდელი საუბრის თემას რაც რომელიც არის დამჯერი ბავშვი, ანუ მორჩილი ბავშვები, აი ამ პრობლემებთან დაკავშირებით აქტიურად იყენებენ ხოლმე ქვიშა თერაპიას. მანამდე კი მოდით ვილაპარაკოთ აი ამ ჩვენს მთავარ თემაზე. აღმოჩნდა რომ არა მხოლოდ აგრესიული ქცევა არის ბავშვის პრობლემა, არამედ ზედმეტად წესიერებად შეიძლება იყოს დარღვევა და ამ დროს მშობლებმა ამ დროსაც უნდა მიაკითხონ ფსიქოლოგს. ანუ როდესაც ბავშვი უპირობოდ მშობელს ყველაფერში ეთანხმება, ეს უკვე უნდა იყოს მაჩვენებელი იმის, რომ რაღაცა არ არის წესრიგში და აუცილებლად უნდა მიმართოთ სპეციალისტს. მე ახლა მოკლედ მოგიყვებით, რა შედეგები შეიძლება გამოიღოს ზედმეტად დამჯერი ბავშვის ქცევამ მომავალში. ანუ ასეთ ადამიანებს უჭირთ არას თქმა, აქვს დაბალი თვითშეფასება, ექცევა სხვისი გავლენის ქვეშ, უჭირს გადაწყვეტილების მიღება, არ აქვს ინიციატივა და არ არის დამოუკიდებელი. ეს არის ის პრობლემა, რომლებიც შეიძლება მორჩილი ბავშვების შემთხვევაში მივიღოთ უკვე ზრდასრულობის ასაკში. მოგესალმებით, მეგობრებო. ეს თვისებებია, რომლებიც შეიძლება ერთი ან ორი რომელიღაცა ჩვენშიც აღმოვაჩინოთ, მაგრამ ძალიან საგანგაშო არ არის და არ შეშინდეთ პირველ რიგში. ასე ოქროშვალედი უნდა დავიცვათ ყოველთვის და ოქროს ესე უნდა ვიაროთ ბეწვის ხიზე ბავშვების აღზრდისას. თუმცა მე მახსოვს აი ბებიების თაობა ამბობდა რომ ჩემი ბავშვმა კედლები დაანგრიოს და ჭერზე იაროს, ვიდრე მორჩილად იჯდესო. ალბათ იყო ამ გამოთქმაში. ალბათ ეს ოდოდ რაღაც ფრთიანი გამოთქმასავით იყო, რომ ჩუმი ბავშვი ხშირ შემთხვევაში უფრო საშიშია, ვიდრე ძალიან აქტიური და ცელკი ბავშვი. თუმცა ნანიკო, ფსიქოლოგს ხშირ შემთხვევაში იმ შემთხვევაში მიმართავენ, როდესაც ბავშვი არის ჰიპერაქტიული ან აგრესიული, წყნარი, მშვიდი და მორჩილი ბავშვების შემთხვევაში ფსიქოლოგს არ მიმართავენ. ხო, მშობლებს გონიათ, რომ ეს ძალიან წესიერია, არ მაწუხებს ისეთი მშვიდია. სახში თუ ვერ გაიგე. აი ზუსტად ეს ფრაზა. ამ დროს შეიძლება ეს იყოს პრობლემა და ამ დროს აუცილებლად უნდა მივმართოთ ფსიქოლოგს. იმიტომ რომ არის ისეთი მომენტები, რომ შეიძლება ბავშვი არაფერს არ აპროტესტებს. შეიძლება უიღებს უპირობოდ ყველაფერს, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში აპროტესტებს, მაგრამ ვერ გამოხატავს ამ პროტესტს. ეს აგრესია აუცილებლად ილექება და მე რეალურად თუ გიან გამოხატავს და ვერ გამოხატავს, ანუ ცდილობს რომ არ უნდა იმის გაკეთება, მაგრამ აქვს აგრესია, აქვს პროტესტი, მაგრამ შეიძლება ვერ გამოხატავს. კონკრეტული მაგალითი გამაგალითად, იმიტომ რომ ვისაც წყნარი ბავშვები ყავს, ეხა ცოტა დავიბენით. აი მაგალითად რას ნიშნავს მორჩილი ბავშვი, რომ ითვალისწინებს დედის აზრს, თუ აი საერთოდ არაფერს რო არ აპროტესტებს. აი საერთოდ არაფერს რო არ აპროტესტებს. მაგალითად მორჩილებაში რომ არის. რაღაც კერძი რო ეტყვი რო ჭამე, რო არ უყვარს მაინც რო ჭამს. ხო, ეგეც შეიძლება. და იძინე არ იძინება და იძინებს. მაინც იძინე, არ აპროტესტებს არ აპროტესტებს. ამაზე უფრო დეტალურად ჩვენ აუცილებლად ფსიქოლოგი გვეტყვის. მაგრამ ის რომ ბავშვი შეიძლება წესიერი იყოს, ეს არ არის პრობლემა, რა თქმა უნდა, რომ ითვალისწინებს მშობლის აზრს, ეს არ შეიძლება იყოს პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ნელ-ნელ ყველა მაინც მივდივართ იქეთ, რომ როგორღაც მოლაპარაკებაზე წავიდეთ ბავშვთან, დავითანხმოთ რაღაცებზე, თუნდაც ეს უნდა იყოს მუდმივად პროცესი თანამშრომლობის, მეგობრობის, პიროვნებად უნდა იქცნოს ყოველთვის ბავშვმა თავი, თორე შემდეგ განვითარდება ეს პრობლემები. მეგონი ძალიან იშვიათია ეს მოვლენა, რაზეც ჩვენ ახლავს. არც თუ ისე იშვიათია, უბრალოდ მშობლები არ თვლიან საჭიროდ, რომ ამ დროს მიევიდნენ ფსიქოლოგთან. და მე გვაქვს მთელი რიგი პრობლემები, ჩვენ უკვე დრო ფსიქოლოგი მოვიწიოთ ეთერში. ფსიქოლოგიის სახლის კამარას ფსიქოთერაპევტი მაგდა ფერაძეა ჩვენი სტუმარი. მაგდა, მოგძანდით. მოგძანდით თუ შეიძლება.
და მაგდა უკვე უფრო დეტალურად გვეტყვის რა შემთხვევაში უნდა ჩავთვალოთ რომ ბავშვი არის მისაყვანი ფსიქოლოგთან მოგესალმებით მაგდა და ეს ნიშნავს გამარჯობა მორჩილი ბავშვი ეს ნიშნავს მორჩილი ბავშვი იმიტომ რომ წყნარი ბავშვის მშობლისთვის ცოტა გაუგებარია ეს ყველაფერი რა პრობლემა შეიძლება ქონდეს მის პატარას რომელიც ზედას უჯერებს ხო რომელიც ზედას უჯერებს და ყველაფერს ისიაკეთებს როგორც უნდა აკეთებდეს რას ნიშნავს მორჩილი ბავშვი და რა შემთხვევაში პრობლემა უკვე ეს პრობლემა არის იმ შემთხვევაში, როდესაც აკეთებს მხოლოდ იმას, როგორც უნდა აკეთებდეს და არა იმას, როგორც მას უნდა რომ აკეთებდეს. ანუ დედას როგორც უნდა ისე აკეთებს. დედას როგორც უნდა აკეთებს ისე და ანუ ამ შემთხვევაში იკარგება ბავშვის მინდა, ანუ მისი მოთხოვნილება, მისი სურვილი. და იქნებ წესიერი ბავშვი და ის უნდა როგორც საჭიროა. ეს არის ძალიან ინდივიდუალური. ვაინც უნდა გააფუჭა. ეს არის ძალიან ინდივიდუალური, მაგრამ როდესაც ბავშვი უპირობოთ ემორჩილება მშობელს, ნებისმიერ მის არ ჩემას მის გადაწყვეტილებას ღებულობს იმ საკვებს რაცაც დედას თავაზობს აქტიურად და ამ შემთხვევაში საერთოდ არ უყვარს და არ მოსწონს იცმევს იმას რასაც ურჩევს დედა და არაფერზე საერთოდ არ აქვს პროტესტი და არ გამოხატავს წინააღმდეგობას ანუ ამას რა განაპირობებს უკაცრავად სინკაცრე შეიძლება წემდეს შობელი თუ ეს თავისთავად ესე ხდება რომ ავტორიტეტი ასეთი რომელიც უპირობოდ ემორჩილება ერთი არის რომ იბადებია ფსიქოტიპებად ან ასეთებად ან ისეთებად ანუ ან შედარებით უფრო ექსტრავერტებად ან ინტროვერტებად და ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში კიდევ თუ როგორი აღზრდის სტილი არის გამეფებული ოჯახში ანუ თუ ოჯახში არის ავტორიტარული სტილი გამეფებული ეს გულისხმობს იმას, რომ ბავშვის ნებისმიერ, ასე ვთქვათ, ქცევას, მშობელი იღებს პასუხისმგებლობას, მას არ აძლევს დამოუკიდებლად მოქმედების საშუალებას, უხშობს ნებისმიერ ინიციატივას, შემდეგ ბავშვს უკვე უყალიბდება შიში, რომ ნებისმიერი ქცევა, რაც კი მას სურს, რომ გამოხატოს და მოიქცეს, თუნდაც ამით საკუთარი თავი გამოხატოს, ეს შეიძლება მშობლისთვის იყოს მოუწონარი და ის მუდმივად ცდილობს, რომ იყოს კარგი გოგოან ბიჭი და ამჯერი იმისთვის რომ დაიმსახუროს შექება. ხო, მაგრამ ხო არიან ახლა ნიკოლოზის ბავშვი ისეთი არის, რაც არ უნდა იმას ვერ გააკეთებინებ, რომ არ ვიცი, აი სახლი რომ დაშალო და აწყო ნიკოლოზის ბავშვი ამას არ გააკეთებს. ის გაჩნდა ასეთად თუ გაზარდეს ასეთად. გაჩნდა ასეთად კიდევაც და ხო, მართლა მაინტერესებს რომ მოხმულობა ქონდა პირადად. ახალი შეუწყვეტ გაგა. მართლა მაინტერესებს. ძალიან ხასიათიანი ადამიანია, მე ხო არის ადამიანი, რომელიც დიდივით რაღაცას რო ეტყვა აუცილებლად გაითვალისწინებს, არ არის ხშირად არაპროტესტებს რაღაცებს, მაგრამ სრული დემოკრატია აქვს, ანუ თავის ჭკუაზე არის აბსოლუტურად, მაგრამ ასეთია. ანუ მე რა მაინტერესებს, ისეთ რა შემთხვევაში არ არის პრობლემა, როდესაც ბავშვი არის. ან რაღაცა ეტაპის მერე უნდა გამოხატავდეს მაინც. 3 წლის ასაკში დგება ის ფაზა, როდესაც ბავშვმა უნდა თქვას არა რაღაცაზე და რაღაცა უნდა ამეზე მაინც. რაღაცაზე მაინც დაფიქრდი, თამთა გაიხსენე, როდის თქვა შეიძლება. ა 3 წლამდე შეიძლება ის უპირობო მორჩილებაში ყავდეს შობა, შესაძლებელია. 3 წლამდე, ანუ პიროვნება როგორც ასეთი დაბადებიდანვე არის ბავშვი, მაგრამ ამაზე ფანტები ყველა უსიტყვოდ და ემბრიონის პოზაში, როდესაც იმყოფება. მაგრამ 3 წელი არის ის ასაკში, როდესაც უკვე გადის იმკრო სამყაროდან, რასაც ქვია ოჯახი, მინდის უკვე ბაღში, სხვადასხვა ტიპის ურთიერთობები უყალიბდება თანატოლებთან, იქ მასწავლებელი, იქ რაღაცა სხვა ტიპის ადამიანებთან უწევს კონტაქტი და მან, ასე ვთქვათ, უნდა გამოხატოს ინიციატივა და პროტესტი რაღაცის მიმართ. აი ვთქვათ, მშობელს გამოეპარა 3 წლის ასაკი, ბავშვი გახდა 4-ის, 5-ის, ის კვლავ უპირობო მორჩილებაშია. სადამდე მიდის ამ ადამიანის ეს უპირობო მორჩილება და დაგროვილი მის ეს პროტესტი და აგრესია მშობლის და სამყაროს მიმართ. უპირობო აგრესია და მორჩილება ყველაზე მეტად თავს იჩენს გარდატეხის პუბერტატის ასაკში. მანამდე, თუმცა ის გამოვლინდება სკოლის პერიოდში. რა სახით იჩენს მაგდა თავს გარდატეხის ასაკში ეს უპირობო? ეს არის აი ორი უკიდურესი მხარე. ერთი შეიძლება იყოს ის, რომ ბავშვი იყოს საერთოდ დათრგუნული, შეშინებული, მუდმივად ამყოფინებდეს ჩრდილში მყოფნას, არ გააჩნდეს ლიდერის თვისებები, არასოდეს არაფერს არაპროტესტებს. მეობა არ გააჩნდეს. საკუთარი მე ეგო. ცოტა ესეთი ნათქვამია, მაგრამ ხო, ნუ ასეა. და მეორე შემთხვევაში არის თუ არა ის საშიშობა, რომ აგრესორი გახდეს ასეთი. ამის ესეც არის ინდივიდუალური ძალიან, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ ბავშვი იზრდება ესეთი მუდმივად ზეწოლის ქვეშ, სადაც დედა ან мама არის ესეთი ავტორიტეტი, ცოტა მენტორი და რაღაცა ძალიან კაცრად ეპყრობიან და ხშირ შემთხვევაში მიმართავენ რადიკალურ ზომებს, როგორიც არის ფიზიკური დასჯა ბავშვის, აი ამ შემთხვევაში უკვე
მსხვერპლის ფსიქოლოგიას თავადვე უყალიბდება მოძალადის ფსიქოლოგია. ავტომატურად ხდება მსხვერპლი, ხდება მოძალადი. შეიძლება პარტნიორობის შემთხვევაშიც, აი პარტნიორის არჩევის შემთხვევაშიც ორი უკიდურესობაა, როგორც მე ვიცი, შეიძლება გახდეს მორჩილიც, ანუ აირჩიოს მოძალადეს და შეიძლება პირიქით აგრესორიც იყოს, ანუ აგრესიული პარტნიორი შეიძლება გახდეს. ანუ ხალხი აქაც მნიშვნელობა არ აქვს ნებისმიერ შემთხვევაში. მოვიტანე მორჩილი კი არა, უფრო ჩაგრულ ბავშვებზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ბავშვი რომელიც სუაგრძელობში იმყოფება ძალადობის ხორპლეას შევიწროების თუნდაც რაღაცა მორჩილება კიდე სხვა პროტესტი შეიძლება მაგრამ ბულინგის მსხვერპლი კიდევ ერთხელ განმარტო შეიძლება არ იყოს ჩაგვრის და ბულინგის მსხვერპლი არ იზრდებოდეს ძალიან ისეთ მკაცრ ავტორიტარულ ოჯახში მაგრამ ზოგადად იყოს ძალიან დამყოლი ხასიათი ნიკო წყალი მომიტანე რა აი მარტივი მაგალითად ნიკო წყალი მომიტანე რა ადგება მოგიტანს ხო ნიკო ეხა მე აღარ მინდა წყალი ძალიან შენ ანუ ყველაფერზე გემორჩილება მე ამას ხوار ვაკეთებ ჩაგვრის მიზნით მე უბრალოდ ამას ვიყენებ კომუნიკაციისთვის და როდესაც უპირობოთ ალბათ სულ ყველაფერზე და არ უჩილდება და არ უჩილდება არ სვამს კითხვას ან აგიანა რომ მეზარება დამანებე თავი დავიდა და მისი ნების წინა გადაგვიდა უთხრა და კითხვა კარგი არის ხოლმე ეგეთი და ანუ ეს არის უპირობო მოჩილება ალბათ ხო დაუშვათ ბავშვი და რომ მისი ძილი აღაცებს აპროტესტებს უკვე დაუშვით იმიტომ თავი და ცოტა დავიბენ ეხლა რა მაინტერესებს ისიც დაუშვათ ბავშვი არ იზრდება ავტორიტარულ რეჟიმში არ არის აკრძალვებში მაგრამ აქვს ხასიათი როგორც ახლა თქვენ თქვით ასეთი შობელი შეწუხდა რომელიც ახლა გვიყურებს რა უნდა გააკეთოს ფსიქოლოგი მშობელი როგორ უნდა დაეხმაროს მას ამ უნარების გამომუშავებაში რომ რაიმე გააპროტესტოს იმიტომ რომ ხშირად დაუმორჩილებელი ბავშვის დამორჩილება შეიძლება უფრო მარტივი იყოს ვიდრე ცოტა ინერგული ბავშვის ამოქმედება აქტიურება ეს არის ის შემთხვევა როდესაც მშობელმა უნდა მისცეს მაქსიმალური სივრცე და თავისუფლება ბავშვს ან ბავშვს ქონდეს თავისი ტერიტორია სადაც ის თავად მიიღებს გადაწყვეტილებას რაღაცა გააკეთოს ისე როგორც მას უნდა თუ არ გააკეთოს ზარტული არ იქნება ბავშვისთვის უცებერ ჩვენი ერთდღეს ასე თავისუფლება ეს უნდა მოხდეს ეტაპობრივად და ალბათ ფსიქოლოგის ჩართულობით იქნებოდა კარგი, იმიტომ რომ თანმიმდევრობით მოხდებოდა ამ შეხვედრებს ეტაპზე ძალიან კარგია რომ მიმართონ ფსიქოლოგს ამ კუთხით, იმიტომ რომ აი ამ ჩახშული ემოციების გამოღვიძება და გამოდევნა ძალიან კარგად ხდება სხვადასხვა თერაპიული მეთოდების დროს. ერთ-ერთი არის ქვიშა თერაპია. თან ყოლა არ მოგვიტანია ეს კუთხე ქვიშა. თან ბავშვს ხელები აქვს ქვიშაში და თან ალბათ ვერბალ ურთიერთობა მიდის ფსიქოლოგთან ამ დროს. თუ მხოლოდ ქვიშა შეიძლება იყოს აი ემოციების გამოღვიძების საშუალება. აქაც არის ინდივიდუალური გააჩნია ბავშვი რა პრობლემით არის მოსული შენამდე. ზოგადად, როდესაც ის მოდის პირველი ესეთი შეხება ქვიშასთან ხდება ქვიშის გაცნობა, ესე ქვია, აი უბრალოდ ყოფს ხელებს ხურავს რაც ძალიან კარგი ესე სენსომოტორული ფუნქციის გასაუმჯობესებლად. ეს რა ასაკშია, კარგითო, მაგანალიკოსაც შეგვიძლია. ეს შეგვიძლია ყველა ასაკში, თერაპიულია ეს. ეს გამოიყენება როგორც ბავშვებში, ასევე გარდატეხის ასაკში და ზრდასრულ ადამიანებში, იმიტომ რომ ჩვენში ყველაში არის ბავშვი და ჩვენ ყველანი ბავშვებიდან მოვდივართ. და ზოგადად დიაგნოსტიკისთვის ამოდის. მაგრამ ზოგადად დიაგნოსტიკ ისთვის გამოიყენება თუ უკვე თერაპიისთვისაც. როგორც ადიაგნოსტიკოთ, იმიტომ რომ ბავშვებს და ხშირად დიდებსაც უჭირთ ვერბალიზება რაღაცა პრობლემის და აი აქ სწორედ რაღაცა ხელის გულზე გაქვს ხოლმე ეს დიაგნოსტიკა, მისი შინაგანი ემოციური განწყობის. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ საკუთარი თავის აღმოჩენა ხდება, საკუთარი თავის პოვნა ხდება და ფაქტიურად ეს ველი ქვიშის მოედანი, ასე ქვია, არის მისი სამყარო. არის ჩემი სამყარო, სამყარო ის. თვითონ მართავს, სიტყვა. თვითონ მართავს, რა თქმა უნდა. აი სათამაშოები რისთვის დევს, ისინი ერთგვარ რაღაც სურათს ხატავენ. ეს არის სიმბოლოები. ეს არის სიმბოლოები და იქიდან გამომდინარე, თუ აი როგორი სიმბოლოთი აწყობს ამ კომპოზიციას ბავშვი, ამის ნიადაგზე უკვე ხდება ამის დიაგნოსტიკა და პლუს თერაპია, იმიტომ რომ ძალიან კარგად გამოიდევნება ეს შეკავებული და ჩახშული ემოციები ამ დროს და პლუს იქ იწყობს თავის სამყაროს, ისესაც როგორადა წარმოუდგენია. ასევე შიშებთან მუშაობისას არტ თერაპია არის ცალკე მიმართულება, ქვიშა თერაპია ცალკე, მაგრამ ეს მომიჯნავე მიმართულებები, იმიტომ რომ ორივე არის ესეთი შემოქმედებითი. ქვიშა თერაპია არის ერთ-ერთი ტექნიკა, მოდი ასე ვთქვათ, რომლითაც თქვენ მუშაობთ ბავშვებთან. კიდე თუ არსებობს რამე რითიც შეიძლება ასე ვთქვათ, სინთეზურად იყოს ჩართულები. ქვიშა თერაპია არის ერთ-ერთი ტექნიკა, რომლითაც მუშაობ ბავშვებთან და მოზარდებთან, გარდატეხის ასაკთან, ჯგუფურ
თერაპიას გულისხმობ, ინდივიდუალურ თერაპიაში მუშაობ გესტალტ თერაპიით, გესტალტ თერაპევტი ვარ. ეს მოკლედ ვიტყვი ამ თერაპიის შესახებ, რომ უფრო რაღაცა ცნობილი გახდეს. აქტუალურია, კი, აქტუალურია ძალიან. ფრიც პერლზე არის მისი ავტორი და ფუძემდებელი, მეუღლესთან ერთად, ლორა პერლსთან ერთად დანერგა ეს მეთოდი, ეფუძნება ფსიქოანალიზსა და ეგზისტენციალურ თერაპიას. მთავარი გესტალტ თერაპიაში რაც არის, არის ის, რომ არის აწმყოზე ორიენტირებული, ანუ აქ და ახლა. აი, ქვიშასთან ერთად როგორ ხდება ეს სინთეზური მუშაობა? ეგ არის საინტერესო. ქვიშასთან ერთად სინთეზური მუშაობა ძალიან ეფექტურია. ამანა ჩვენა სხვადასხვა კვლევების შედეგადაც კი დაიდო ეს კვლევები, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გესტალტ თერაპია არის პიროვნების გამთლიანებაზე ორიენტირებული, რომ პიროვნება არ არის მარტო რაღაცა ცალკე აღებული ფიზიკა და ფსიქიკა, ის არის ერთი მთლიანი ორგანიზმი და ძალიან კარგად კრავს ამ დაშლილ და დანაწევრებულ მეს და ქვიშა თერაპიის დროს ხდება საკუთარი მეს აღმოჩენა და გესტალტი ამას ძალიან კარგად ასრულებს. გასაგებია, ძალიან მნიშვნელოვანია. მე მაგალითად ჩემს შვილს აქვს ქვიშა და ეხა აღარ დაუშლი პირიქით, უფრო მეტ შესაძლებლობას მიცემ, რომ როჩაყოს იმ მშობელმაც და გაათამაშოს ალბათ. ქვიშის გარდა ალბათ რაღაცა სხვა საშუალებებიც, რომ რაღაცა ეს ემოცია გამოხატოს. ძერწვა ძალიან კარგია. ეს არც თერაპიის. და ეს პროცესი ბავშვებში ისე მიმდინარეობს, რომ თამაში გონიათ და ამ დროს ამას თამაში რეალურად იმკვიდრებენ თავს და გამოხატავენ ემოციებს. ძალიან დიდი მადლობა მაგდა. ესე აღმოჩნდა, რომ თუ თქვენი შვილი რამეს აპროტესტებს, თუ ცოტათი ჯიუტია ზომიერების ფარგლებში, რა თქმა უნდა, არ შეგეშინდეთ. ეს ძალიან სასარგებლო ყოფილა მისთვის, მისი თავისუფლებისთვის. ახლა ნანიკო მივიდა ქვიშასთან. მე ის ადამიანი, რომელსაც მჭირდება გათავისუფლება, მე მაქვს ძალიან ბევრი ალბათ სტრესი, რომელიც არის შიგნით. ამ შემთხვევაში ინტროვერტი ვარ, ნიკოლოს, თუ ექსტროვერტი? ამას რეკლამის დროს გავიგე. გესტალტ თერაპიის მიხედვით აქ და ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, ქვიშა მართლაც არჩეულებრივი რამ ყოფილა, მხოლოდ იმისთვის არა, რომ მოტორიკა გამავითაროთ, არამედ იმიტომ, რომ ჩვენი სამყარო დავალაგოთ და ვეცადოთ, რომ ჩვენი თავი გამოვასწოროთ და გვიყვარდეს.